Ben gülpazı mesela natili itreba akla, es natili öyle sahal sokamo diş kolme de imediya akla tase gamova. Mesela natili sesevi çotati kan sokayo buluya, akar pisar ki tulup tu profesoram. Asıl kat teksti, kanzo devul teksti arsevos, arsevos snobili adam yani biz snobili prazep. Romlevit, taçrilyari natileba. Zogi praza taçrilya or natilat, zogi praza sam natilat, zogi otx natilat, zogi xut natilat. Vincaat çok zor natiliyam prazas, ismi gibi aslars. Vincaat çok sam natiliyam prazas, ismi gibi zor aslars. Vincaat çok zot natiliyam, ismi gibi zot aslars. Ta xut natiliyam, vincaat çok ismi gibi zor aslars. Xut natiliyam prazas aç çok bagasa gibi yer. Oylazer tuliya. Ta amitom oylazer metis gadaht axteba. Aç çok istesi yeri aseti. Çotati gans koy bulim. Sinazı çöğün davatse de çevkari trağaca. Ekhla datse de bağır gvekneba. Ekhla çöğün guaks igive prazebi. Oğund. Ez prazebi rodesat tüken muagru evt. Bela fragment prazisas. Ez prazebi una miutanot Georgis. Romelsa zah konvertebi. Georgi gada amutmeps. Rom bela praza, insa praza srula dar ya çobili. Konverte daatse evt. Prazas, aç kobili praza rast nişnams, da Georgi mogitzert xels. Ese mogitzert. Logle, tüken rodesas çatulit, rom praza aç koet, modi xar çemtan da gazlevt konverts. Tüken smir aç kobil prazas, rats gamogi vidat, aç ert garedan konvertse, xolo natsilebs krit konvertçi şignit. Momitan tamas, mets avik itxav, tu storia gitzert xels, gazlevt licenziyas da gazlevt pulsats. Ramdenariania isis da atsere. Da chamogartvet. Da ze daatseret kholme kide ramdeni natsilisgan shedgeba, nu magas me ogon gadavamotsvet mere shigi. Kho gak mal isa shpargalka gak. Gasagebia kho. Anu me akhla dagirgebt sam fragments. Es fragmenti shegizliat etmanitan gatsvalot. Etmanchi yiqidot da ushat puli kho gakt. Qelani qelas gakt ugve puli. Shegizliat yiqidot. Shegizliat ravitsi და უშოთ გიორგისთან იყიდოთ, იმიტომ რომ გიორგის ექნება დანარჩენი რაც მომრჩება. თქვენ თავარია ფრაზა უნდა მიიღოთ სრული. თუ სრულ ფრაზას არ მიიღებთ, მაშინ რა თქმა უნდა, ფულსაც არ მიიღებთ. ეხლა ერთი მომენტი რაც ადვილებს საქმეს არის ის რომ ყველა ფრაზა იწყება გარკვეული ნომრით. არის პირველი, მეორე, სულ 19 ფრაზა. ეს მე არ შევცვალე, წინა იმაზე რაც ჰქონდა, იგივე დავტოვე, მაგრამ არის ერთი ინტრიგა ჩადებული. ყველა ფრაზა აიწყება Biz çoğurba egriya, biznesi egriya. Şeyi izleme, motivasyonuma sakın, arga gibi. Ama tam sana mı gatsuli? Tuken onda iki oda, kuruye buli. Rom iseti praza, iset prazi zat kovas arşeyi zat durumuyla arit kova. Anu informasyon ona mu izdiyot, ertman etç. Rahat kovan arar sağlı bulu cidomat, kuen şey izleti yarot, ertman etç prazi bi naho, ertman etç açuen ot vis rauks, da risi zat kovas şey izleti. Kramet prazi not, kutmeti praza iç kova. Ano ama satayım, tüm geobnebit rom ummetesova hiç kovam, xolod ramdenimiye romeli çrulli arari. Oyla sekne bas sami. Şegizliyat gagidot. Romeli plaza sami. Şegizliyat gagidot, aslara, doraslara. Georgisa çeuzliyap, zemedi gak. Ho. Georgisa çeuzliyap, mokidot prazavi. Nometi banki prazebis. Ah, şen ha par. Oğlum da mişem o sağol şen arkadaş. İsa darama interesips. Es prazebi avarçevi no. Apa tuar arçevi seratunda. Ara brmad tuar arçevi niye patmıyor ki dedi tuar arçevi. Ki zaten mişem daha di pasir okudum. Ho. Çemtan esetit esiya. Tu kada brunebul prazebis ay gebt brmad. Or prazas mokridit. Aslarat. Za tu arçevt erti praza asilari. Me ar verir. Titan tuğe. Georgi tuğe. Şemi ve başı yok. Hangi martıla ise ki? Tuğla akati kitabı. Tuğla misal. Aket var mı zaten? Yok, zaten. Havacı var. Kim var mı? Ne prazı var mı zaten? Akhal takhali prazı.
ერთი ფრაზა 100 ლარი ღირს, მაგრამ შემიძლია ორი ფრაზა შემოგთავაზოთ 100 ლარი თუ ბრმა თაიებთ. არა, აკლებ. არა, არა. ასე მაგ. თითქმის იგივე ფასი უღედი რა ფასი და წავიდება და ბუზივით მახვევი ამუშტარი. ამუშტარი ხო? არ ხარ თქვენ მყიდველი გაიარეთ რა. აი ეს გამომართვი ჩაყარეთ შიგნით და ფრაზა დააწერეთ ზემოდან. ერთი წუთი. მე ვიცი რომ ყველა ფრაზა აქ ვერ აიწყობოდა, მაგრამ რამდენიმე მოახერხა აწყობა. ვინ მოახერხა აწყობა? მომიტანე ფრაზა. ერთი, ორი ფრაზა არის აწყობილი, ხო? ძალიან კარგი. ოღონდ გიორგის ხელმოწერა თუ არ იქნა, მე არ ვიცი რამდენად ყიდის თავის ხელმოწერას, მისი საქმეა. ისე არ მივიღებ. ჩვენ გვაქვს კიდე 5 წუთი, ერთი დამატებითი პირობა. მე მაქვს აქ ჯოკრები, ასე ვთქვათ, ეს რომელიც წინა იმაზე არ ყოფილა, ესენი არის ჯოკრები. პირობითად ვამბობთ. Ну, ჯოკერი ხო გითამაშიათ ყველამ, ხო იცით რა არის? ჯოკერ შეუძლია ნებისმიერი ფრაგმენტის ადგილზე ჩაძდეს. დაუშვათ, თუ თქვენ გაქვთ ფრაზა და აკლია მხოლოდ ერთი ფრაგმენტი, მის ადგილზე შეგიძლია დასვათ ეს ჯოკერი და ჩაითვლება, რომ ფრაზა არის სრულად აწყობილი. ოღონდ ამ ჯოკრის ღირებულება არის 300 ლარი. ვისაც გჭირდებათ, შეგიძლიათ. მერე ვიგითხრა ზალ გინდა თუ არა იყიდეო. თუ აქშველით ერთი ჯოკერი, მაშინ გამოდის რომ, ნუ რა ვიცი, არ გავყიდე მაშინ, რა პრობლემაა. სამი ჯოკერი რომ ვიყიდოს. 300 ლარი. სამივე წყიდო არავის არ აწყობს. ჯერ ის არის დასაფიქრებელი, ერთი წყიდვა გაწყობს თუ არა. თუ დაუშვათ სამ ფრაგმენტიანს აწყობს. რაში გაწყობს? ერთი წყიდვა 200 ლარს მიიღებ მარტო, ხო? ხოდა აბა რა ვიცი რა რომელი ფრაზა რამდენ ფრაგმენტიანია. ხოდა მაგის მიხვედრაზეა საქმე ან ნაწილი რისკია კიდე. გასხმა ან ფრაზა უნდა იცოდე. კი. დერება ხუთიტყვიანი ფრაზა იყოს და ხუთმა. ხო, ეგეც მართალია. მაგრამ მე შეთხოვითობის პრინციპით დავჭერი, რამე კანონზომიერება არ ჩამედია შენი. ხო, ისე შენ ერთი ისეთ შენიშნა მომეცი ახლა. რამაც ლაფსუსი იპოვა ჩემ გათვლაში. ხო, მაგრამ მაგ ლაფსუს შემდეგზე გავითვალისწინე. თუმცა შემდეგზე ფრაზები აღარ გვექნება უკვე სხვასაც. კარგით, ვერ გავყიდე ეს, მაშინ შეგვიძლია დავამთავროთ ახლა და გადავიდეთ შეჯამებაზე. რამდენი კონვერტია შევსებული გიორგის ხელმოწერილი? ორი. ორი ხელმოწერა გვაქვს, ძალიან კარგი. ესე იგი, ორი კონვერტი გვაქვს აწყობილი. გასაგებია, ცოტა მეტი დრო რომ მომეცა და ის რაც ირაკლი მიპოვა ლაფსუსი, რომ გათვალისწინებული ქონოდა, იქნებ კიდე მოხერხებული ყო აწყობა, მაგრამ მე მგონი მაინც მეტნაკლებად გავხალისდი. გავცეთ პრემიები, ასე ვთქვათ, შენი ფრაზა წაგვიკითხე. და რამდენ ნაწილიანია ეს ფრაზა? რაც ალორო გაქვს, თუ ავიხმარებ, ქვა და ოქრო სწორია კაცთათვის. სამ ფრაგმენტიანი იყო და 200 ლარი მეკუთვნის. გაუნათლებობა რა მაგარი რამაა, ყველაფერი იცი. აინშტაინი. ეს ორნაწილიანი იყო, მე რომ ხო, ორნაწილიანი. კაი, კონვერტი. ნუ ჩემი 100 ლარი დავიბრუნე. ხავიყიდეთ ხა გავიყიდეთ. ჩვენ რო ცოტა მეტი დრო აგვეღო, შემეძლო ამ ჯოკრების დაუშვათ ფასდაკლება გამომეცხადებინა და რაღაცა კიდე გამოვიდოდა. მაგრამ იმისთვის რომ დრო არ გაწელილიყო, სპეციალურად ცოტა მაღალი ფასი დავადე რომ დაგვემთავრებია დღეს ეს ისა. შემდეგზე თუ ზუსტად იმ დროს დავიწყებთ, რა დროსაც გვაქვს დაგეგმილი და არ მოხდება ეს ორგანიზაციო პრობლემები არ შეგვექნება, მე შეგვიძლია უფრო დიდხანს ვითამაშოთ. უფრო მაგრამ ეს უკვე შემდეგი გადაცემისაგანი იქნება, შემდეგზე ვისაუბრებთ. ეხლა მინდა ჩვენ შევაჯამოთ ჩვენი შედეგები, ვინ რამდენი თანხა გამოიმუშავა საბოლოო ჯამში. ჩავწეროთ, ვის რამდენი აქვს გამომუშავებული. ყველამ დათვალეთ ჩვენ თქვენი თანხა რამდენია და უკარნახეთ ათუკას
თანამიმდევრობით პირველი ვინ არის ნოდარ შენ რამდენია 400 ნოდარი გავაგრძელოთ თქვენ რა ჯგუფები ხართ როგორ არის მაშინ ჟიურები შილას ვინა იმიყო შვიდასი ზუკა ხოჩა ზუკა ჯერჯერობით პირველია ხო შემდეგი სამასი ვინ გარამდე 400 Rahatsızlıyor, o tas mı oluyor öyle? Hutası, o çakşın sit praza veriyor artık da hutası aynı olarak. Kağıt da, pakti ya. Kargı. Şehirde dik adgile bir dayı tera, onunca bir de pürel adgilze. Şvidas kulyanı bir yeri pürel adgilze. Modi kamarcı bulemiş, mi ulotsa takla. Kamarcı bulemiş, kaos. Samodaki tavi davu davu garit, kaçı kamarcı bulemiş. გამოჩდით გამარჯვებულები გამარჯვებულები დღეს ორი გამარჯვებული ყავს მიულოცოთ და დაგვრჩა ერთი ბოლო ნაწილი ანაზღაურება ვისაც ჩოკოლადები უნდა შეგიძლიათ ჩადგეთ რიგში პირველი უპირატესობას ვაძლევ გამარჯვებულებს ჩოკოლადები ჩოკოლადები გვაქვს აბა თქვენ რა გეგონათ და თქვენ რა გეგონათ აბა ოღონდ გაითვალისწინეთ რომ 20 ლარი გაქვთ გადასახდელი. განაღდება. გიორგი დამეხმარება შეასრულოს მოლარის როლს. ხო, მოკლედ რა ხდება? განაღდება, ერთ მისულაზე განაღდება, ღირს 20 ლარი. შეგიძლიათ გაანაღდოთ 1 შოკოლადი, შეგიძლიათ გაანაღდოთ 5 შოკოლადი, შეგიძლიათ გაანაღდოთ 20 შოკოლადი. არა, 20 ლარია. ყველა მისვლა არის 20 ლარი. მეცა. აი რა სამი შოკოლადი. იმას ვეღარ გაანაღდებს, 100 არ არის და. აი ნახეთ რა მოხდა. 400 ქონდა. 100 დაუხურდავე. და დამჭა 500. ხო, მას რომ ქონოდა კიდე 20 დამატებით, მაშინ ძლანად გაანაღდებდა. ხო. იმეს დავეხმარე. ხო. კი ბატონო, შეგიძლია ასეს ხო ვინმე სამ შოკოლადი მოგიტეხოს მე. 20 ლარი 20 ლარი რამდენს არ უნდა გაანაღდეთ 20 15 ლარი ნატალი გიორგი ეს დაიჭირე ვიხურდავებს ერთს და ვიხურდავებს არა დაიწო ჩაისი ფასე ახლა 20 ვიღებ საკომისიოს და დანარჩენს ვითვლი რამდენიც ალია აბა რამდენიც ალია 16 16 აი ეგ 16 80 ლარი ხურდა გაქვთ და რა ვიცი ტაქსი წახვალ სახ რამდენი გაქვს გვაქვს ჯამში 19 მოგვის ხო 1 წუთი რა 2000-ია ეს გავამართლე ეს ეს ხე სხვა სხვა და აღარ დაჭირდება და ხურდავება ნოდარ 19 ცალი მიეცი 19 ნოდარ მოიცა გიორგი ხო ეს 2 და 1 1 2 3 მოიცა ის წუთი მოიცა თითოზეა 2 1 2 3 4 5 6 7 8 9 18 და 19 ეხა ვიყო ბიჭო ხო არ მომწონს ეხა იქეთ გაყავით მეგობრებო ბოლო განყოფილების ამოცანა იყო რამდენად მიხვდებოდით რომ ყველაზე ოპტიმალური არის გაერთიანება და საკომისიოს ერთობლივად გადახდა საკომისიოს ერთჯერადად ვიხდით თელ ჯგუფს რო შეეკრიბა და 1-20 ლარი გადაეხადა უფრო მოგებული რჩებოდა ვიდრე ნაწილ-ნაწილ მომოსულიყავით ამიტომ ნაწილ-ნაწილ მოსვლა ყველაზე წამგებიანი იყო ამ შემთხვევაში თუმცა ა? ხო, თქვენი გაერთიანება სწორი სტრატეგია იყო, უფრო დიდი გაწევა. კარგი. დიდი მადლობა მონაწილეობისათვის, დიდი მადლობა ყურადღებისათვის და შემდეგ გადაცემებზე კიდევ უფრო საინტერესო თამაშებს ის იმედი მაქვს, რომ გამოგვია უფრო საინტერესო და უფრო კარგად. მადლობა ყურადღებისათვის. აბა ეხა ჩავჩავო.